კაცი ჭამია პიტბული ხომ გაგიგიათ? ხალხში გავრცელებული მითების თანახმად ყველაზე აგრესიული ჯიშია პიტბული. ხო და დღეს მოგიყვებით ამერიკულ პიტბულ ტერიერზე, რომელიც გამოირჩევა თავისი ფიზიკური ძალით და აზარტულობით. პიტბული წარმოშობით ბრიტანეთიდან ამერიკიდან არის. დიეგო! ეს ძაღლი არის ძალიან სპორტული და ენერგიული, შესაბამისად, სწორი გაზრდის შემთხვევაში მივიღებთ იდეალურ კომპანიონ ძაღლს. თუ ამერიკული პიტბულ ტერიერის აყვანას განიხილავ, მაშინ უნდა იცოდე, რომ ძალიან ბევრი ფიზიკური აქტივობა დაჭირდება შენ ძაღლს. რაც შეეხება გრუმინგს, ძაღლს აქვს ძალიან დაბალი ბეწვი, შესაბამისად მისი გრუმინგი ძალიან მარტივია. კვირაში ერთხელ დავარცხნა სრულიად საკმარისია. ამერიკული პიტბულ ტერიერი არის ძალიან გონიერი ძაღლი, ინტელექტუალი, შესაბამისად ძალიან მარტივად სწავლობს ბრძანებებს, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის მისი ადრეული სოციალიზაცია. პიტბულ ტერიერებს აქვთ მიდრეკილება ალერგიისკენ, კანის პრობლემებისკენ და ეცადეთ, რომ მაქსიმალურად გაუფრთხილდეთ მათ კანს. და ბოლოს, პიტბულები კაცჭამიებად არ იბადებიან, ეს შენი ბრალი არის..